ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგები ცნობილია. გურჯანელი აბიტურიენტების უმრავლესობა უკვე სტუდენტია. ახალგაზრდების ნაწილმა გამოცდებზე საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმუმი გამოავლინა და 50-დან 100%-ამდე გრანტის მოლოდინი აქვთ. მათ შორის არიან ზემო გურჯაანის, ვაზისუბნის და არაშენტის საჯარო სკოლების კურსდამთავრებულები ანა გაბიტაშვილი, მარიამ სოლომნიშვილი და ელენე არსენიშვილი. ახალგაზრდების ინფორმაციით, ისინი საუკეთესო შედეგის მისაღწევად პირველი კლასიდან შრომობდნენ. ქართულში ავიღე 58 ქულა 60-დან, ინგლისურში ავიღე 69 70-დან, ბიოლოგიაში ავიღე 59 ქულა ასევე 70-დან და ქიმიაში ავიღე 63 ქულიდან 53. კმაყოფილი ვარ ჩემი ქულებით, რადგან აბიტურიენტობის პერიოდში ფაქტობრივად ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ მე შედეგი მიმეღო, რაც ახლა მაქვს და თვითონ რაც შეეხება აბიტურიენტობას, ითვლება, რომ ძალიან სტრესული პერიოდია მოსწავლისთვის და შემიძლია რომ დავადასტურო, მაგრამ ჩემთვის პირადად არ ყოფილა იმდენად რთული და სტრესული, როგორც ამბობენ და ანუ როგორც თითქოს სტერეოტიპულად არის ეს დადასტურებული, რადგან მე მყავდა არაჩვეულებრივი პედაგოგები, რომლებმაც გადამალახინეს ეს პერიოდი. ვაბარებ სამედიცინოზე და ვფიქრობ, რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი ჩემი სამომავლო გეგმებისა და არ ვაპირებ გაჩერებას, რადგან ვიცი, რომ რთული გზა მელოდება საკმაოდ. რაც შეეხება აბიტურიენტებს, ვეტყოდი, რომ რამდენად შაბლონურადაც არ უნდა ჟღერდეს, არ ინერვიულონ და თავიანთი მაქსიმუმი გააკეთონ იმ საქმისთვის, რომელსაც ირჩევენ. ქართულ ენაში ავიღე 53 ქულა, ინგლისურში ავიღე 69 ქულა და სამოქალაქო განათლებით ჩავაბარე და აქ ავიღე 60-დან 54 ქულა. რაც შეეხება მთავარ გასაღებს, რითაც ეს ქულები მოვაგროვე და შევძელი, ეს იყო მთელი წლის განმავლობაში შრომა და თითოეულ აბიტურიენტს ვურჩევ, რომ მაქსიმალურად დიდი ენერგია ჩადონ სწავლაში, სწავლაზე წინ არასდროს არაფერი არ დააყენონ და ჯერ ისწავლონ და შემდგომ არც გართობა არ მოიკლონ, რა თქმა უნდა. კმაყოფილი ვარ ბოლომდე ამ ქულებით და პირველ რიგში მადლობას ვუხდი ჩემს მასწავლებლებს, ვაზისუბნის საჯარო სკოლიდან ვარ და უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო საუკეთესო მასწავლებლებს, რადგან სწორედ მათი დახმარებით შევძლე ამ ქულების აღება და შეუძლებელია საუკეთესო მასწავლებლების გარეშე ასეთი ქულების აღება. სამართალზე მინდა ჩაბარება და დიდი ალბათობით ჯავახიშვილში ჩავაბარებ და ვფიქრობ, რომ ეს დასაწყისია მხოლოდ ჩემი წარმატების და იმედია უფრო და უფრო მეტს მივაღწევ. ქართულში ავიღე 52 ქულა, ინგლისურში 64 ქულა და ისტორიაში 52 ქულა. ამ ქულების მიღებაში, რა თქმა უნდა, დამეხმარა თვითონ სკოლა, ჩემი სკოლის მასწავლებლები, რომლებიც შრომობდნენ მთელი ძალით. და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემ სკოლას, არაშენის საჯარო სკოლას. შედეგებით კმაყოფილი ვარ, მინდა ჩავაბარო ჯავახიშვილში ბიზნეს ადმინისტრირებაზე და ველოდები 50%-იან ან 70%-იან გრანტს.